ფიშინგი ინგლისური სიტყვაა და თევზაობას ნიშნავს, თუმცა წლებიან მან კიდევ ერთი მნიშვნელობა შეიძინა. თანამედროვე მსოფლიოში ფიშინგი ინტერნეტ-თაღლითობის და კიბერ დანაშაულების ერთ-ერთი ფორმაა. სტრატეგია ცალკსახად ერთიანია, თუმცა მეთოდები განსხვავებული. ფიშინგისას თაღლითები ინტერნეტ სივრცეში პირადი შეტყობინებით თუ ელექტრონული პოსტით სხვადასხვა მისამარტებზე რეალური სახელით, დამაჯერებელი ვიზუალით და შეთავაზებებით აგზავნიან შეტყობინებას და ამა თუ იმ ფორმით რაღაც განსაზღვრულ მოქმედებას თავაზობენ ადრესატს. რისი დახმარებითაც ობიექტისაგან პირად ინფორმაციას ითვისებენ. ფიშინგის მსხვერპლთა რაოდენობა ბოლო პერიოდში ზრდის ტენდენციას აჩვენებს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შემთხვევა სხვა ქვეყნების სტატისტიკას თუ შევადარებს, საგანგაშო ამაში არაფერია, მაგრამ ცალკეული შემთხვევები ამა თუ იმ ობიექტისთვის ნამდვილად მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. ანგარიში და ფულის დაკარგვა არავის უნდა. როგორ დავიცვათ თავი კიბერ ხაფანგისგან ამ სტრატეგიაზე და ტაქტიკაზე უკვე ვისაუბრებთ გიორგი კეპულაძესთან ერთად საქმიან დილაში. დილომშვიდობს გიორგი, მოგესალმებით ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან, ბანკების მხრიდან შეტყობინებები, რომ არის საფრთხეები და მოქალაქეებმა, ადამიანებმა დავიცვათ თავი ფიშინგისგან ეგრეთ წოდებული. ჯერ საფრთხეებზე ვისაუბროთ, რა საფრთხეები გაჩნდა, რატომ გახდა ეს აქტიური ეს კამპანია თავად ბანკების მხრიდანაც. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ცოტა სხვა თემით დავიწყებ. ბოლო დროს Facebook-ზე ძალიან აქტიური იყო ეგრეთ წოდებული face-up-ი, რომლითაც ზოგი ნახულობდა, როგორი იქნება ის სივრცეში. ნამდვილად იქნება თუ არა ისეთი ეს კაცმა არის. და იქნება თუ არა საერთოდ, მაგრამ თავარი რაც მათ ჩვენ მოვახერხეთ ყველამ ერთად, რომ ამ აპლიკაციას, რომელიც რუსეთშია დამზადებული, დღეს 150 მილიონი მომხმარებლის ფოტოებზე და პირადი ინფორმაციაზე მიუწვდება. ხელი და მისი უსაფრთხოების განმარტებაში წერია, რომელსაც ჩვენ როგორც წესი ვაკეთებთ, ისე რომ აკითხულობთ, რომ მას ფაქტობრივად განსაზღვრელი უფლება აქვს უკვე იმ ინფორმაციაზე, რაც ჩვენ მივაწოდეთ და აქ არ შედის პაროლი, თქვათ, მაგრამ შედის წვდომა ჩვენს ფოტოებზე, შედის წვდომა ჩვენს სხვა აპლიკაციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც ერთ-ერთი მეთოდი, აქ შეიძლება პირდაპირ გაგებით ფულს არავინ არ იპარავს, თუმცა მე ცნობილი რუსული ტროლების ქარხნები და ბოტები სწორედ ამ პრინციპით მუშაობენ, რომ სხვა ადამიანის იდენტობას იყენებენ და ახერხებენ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნების შედეგებში ჩარევის ცდელობას მაინც, შედეგებს თუ ვერ განსაზღვრავენ. და ამას მთელ მსოფლიოს მასშტაბით რუსეთი აქტიურად იყენებს. მეორე უკვე თქვენ რაზეც საუბრობდით, ეს არის ფიშინგი პირდაპირ, ანუ თევზაობა ჩვენს ფულზე, ოღონდ ინტერნეტის წყალობით. დღეს 90% თითქმის წამყვანი ბანკების საქართველოში გადახდები წარმოებს ინტერნეტით და მობილური აპლიკაციებით. რაც იმას ნიშნავს, რომ ბანკებს უმცირდებათ ხარჯი ერთი მხრივ, იმის რომ ფილიალში ნაკლები თანამშრომელი შეიძლება ყავდეთ და საქმებული ნაკლები ფილიალი ჰქონდეთ უკვე და ეს დისტანციური არხები განავითარონ. შესაბამისად უკვე რისკების ნაწილმაც გადმოინაცვლა, რა თქმა უნდა, ამ კუთხით, რომ ჩვენ არ მოგპარონ ჩვენი პაროლი, ჩვენი შესასვლელი, თქვათ, იმეილის შესახებ არ მიიღონ ინფორმაცია და სხვა ინფორმაცია, რაც საჭიროა თანხის ერთი ანგარიშიდან მეორე ანგარიშზე. რისკია უმცირდებათ რაღაც ხარჯები, მაგრამ რისკები ეზრდება. რისკი ამ მხრივ, იქაც თავისი რისკია, რა თქმა უნდა, თუმცა ეს რისკი მზარდია, ეს არის მსოფლიო პრობლემა დღეს და ქართულ ბანკებს ალბათ მოუწევთ ძალიან აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ ეს პრობლემა დაძლიათ. ბოლო მონაცემები რაც იყო 2019 წლის პირველ კვარტალში მომხმარებელთა 60% აღმოჩნდა პროგრამული უზრუნველყოფის საფრთხის წინაშე. მართალია ხა რეგიონის ქვეყნებს რო შევატაროთ სულ მინიმუმ საქართველოს და სომხეთში კლებაა დაფიქსირებული 2018 წელს, მაგრამ მაინც ფაქტი არის, რომ აი 2 წლის წინანდელ ან 3 წლის წინანდელ თქვათ მონაცემებს რო შევატაროთ, მაშინ როცა ბევრად ნაკლები იყო ზოგადად ეს პრობლემა, დღეს უფრო მეტ ადამიანს შეეხო ეს მოცემულობა. მარტივი ინსტრუქტაჟი ამის ან ბევრჯერ მოგვისმენია კიდეც რომ არის რომ რაღაცა კარგად დავაზუსტოთ ინფორმაცია, როცა მონაცემები შეყვავს ჩვენი ბარათის, ჩვენი ანგარიშის შესახებ, მაგრამ მეორე მხრივ პაროლების ხშირი ცვლილება იქნება ეს თუ ბარათის თქვათ დაცულობა, რომ სხვას არ გადავცეთ და ასე შემდეგ. ეს ლოკალურ ნაწილში, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე, რომ მათ შორის საგამოძიებო სამსახურები ზოგადად საქართველოს ფარგლებს მიღმა ეგრეთ წოდებულ ფიშინგით დაკავებულ ადამიანებს ვეღარც წვდებიან, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება მხოლოდ თქვათ საქართველოში ვიგულისხმოთ დანაშაული. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ხო.
პრობლემა არის გამოძიებაში, რა თქმა უნდა, ასეთ საქმეში რთულია, ზრდა დაფიქსირდა, იმიტომ რომ ზოგადად ზრდა არის დისტანციური გადახდების, თავისთავად რაც უფრო მეტი ადამიანია ჩართული, თავისთავად თაღლითებისთვის და ქურდებისთვის, ინტერნეტ ქურდებისთვის, ეს არის ნოყიერი ბაზა იმისთვის, რომ იმ ადამიანების ინფორმაცია მოიპოვონ, ვინც ჯერ კიდევ არ არის ფინანსურად საკმაოდ განათლებული და ფინანსური განათლების პრობლემა დადგა სწორედ ბანკებისთვის პირველ რიგში ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვნად, როდესაც ისინი თავისთავად დისტანციურ პროდუქტების გაყიდვაში მათ ეშლებათ ხელი, რადგან ფაქტობრივად უნდობლობა ჩნდება ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც გავიგებთ, რომ ჩვენს ირგვლივ ადამიანს, რომელიც ვერ ვიტყვით, რომ ან ფინანსური განათლება არ აქვს, ან სხვა განათლება, მაგრამ ახერხებენ თაღლითები მათი თანხის მოპარვას. ერთ-ერთ გავრცელებულ მეთოდზე მოგიყვებით, აი ბოლო პერიოდში რაც ფიქსირდება, ეს არის Facebook-ზე იქმნება ამ ბანკის რომელიმე კომერციული ბანკის დიდის ძირითადად კლონირებული გვერდი, ანუ ყალბი ვებგვერდი არა page გვერდი, შემდეგ არეკლამებენ ამ გვერდს და რაღაცა შეთავაზება, რომ აი 50000 ლარი რაღაცა გათამაშება შეერთებული ბოლო თარიღი ეს და მოდით და მოიგეთ. ანუ ლატარიასაც კი არ თავზე, აი რაღაცა პირდაპირ თითქოს თანხად და რა თქმა უნდა, ადამიანების ნაწილი ამანკეს ეგება, გადადის იმ ბანკისვე კლონირებულ უკვე გვერდზე, სადაც შეყავს რა თქმა უნდა თავისი მეილი და პაროლი, ამ პაროლს უკვე იყენებს თაღლითი და შემდეგ რომ თანხის გადასარიცხად საჭიროა SMS-ი. SMS-ისთვის კი ეუბნება რომ აი მოთხოვს ეს ვებგვერდი, ყალბი ვებგვერდი SMS და ამ SMS-ით უკვე ახერხებს გადარიცხვას თაღლითი და ამ ადამიანს ეუბნება რომ არასწორია ეს SMS და თქვენ ვერ შეხვალთ სისტემაში. და ხშირია ესეთი შემთხვევები, როდესაც უკვე დაფიქსირდა. მაგალითად საპენსიო ფონდის გვერდის კლონით შეიქმნა და ძალიან ბევრ ადამიანს ინფორმაცია გამოსცალეს, შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის იყო კლონირებული და ამ ადამიანებმა დიდმა ნაწილმა იმედია რომ განსხვავებელი მაინც აქ, ანუ რას უნდა დავაკვირდეთ? უნდა დავაკვირდეთ აუცილებლად ზემოთ არის როდესაც წერია თლიანად ეს ვებგვერდი სახელი ამ ბმულის შინაარს უნდა დავაკვირდეთ და უნდა იყოს ზუსტად ანალოგიური რაც არის ჩვენი ბანკის ინტერნეტ ბანკის ვებგვერდი. ამას აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ და თან რაღაც განსხვავებული ნიშნების პოვნა რა თქმა უნდა შეიძლება მიუხედავად იმისა რომ ძალიან გავს როგორც ყალბი ფული გავს ნამდვილ ფულს, მაგრამ განსხვავებული ნიშნების პოვნა შეიძლება და თავარია რომ უნდა ვიყოთ უნდა დავეჭ საეჭვოდ უნდა მივიჩნდეთ როდესაც მეილზე გვწერენ რომ სადღაც ნიგერიაში აღმოგვაჩნდა რაღაცა საბადო თუ ბაბუამ დაგვიტოვა სადღაც ამერიკაში ბევრი ფული და ხოლოდ რაღაც ჩვენი პირადი მონაცემების გაგების შემდეგ შეძლებ ამ ფულის მიღებას ეს ასეთ მეილებს ასეთ ინფორმაციას უნდა შევხედოთ ეჭვის თვალით. რაც შეეხება თქო სტატისტიკას აქ რაც მონაცემები ნახეთ ჩვენ რომ 2019 წლის იანვარ-მარტში ყველაზე მეტი აღმოჩნდა სამხრეთ კორეაში იყო დაფიქსირებული რაღაცა გლობალურად შეხვდა საინტერესო იყო ვენესუელა შედის აქ და ვენესუელაში ადამიანს კიდე რაღაცას გადმოურიცხავ აი საერთოდ ტუალეტის პრინცს გადმორიცხავ და რაც შეეხება თავად ბანკებს და ის ბანკები როგორ შეიძლება ხო რა უნდა გააკეთო როგორ დაუვიდნენ წინა იმ პრობლემას ბანკებს აქვს თავისი პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა თუმცა ძალიან რთულია რომ მილიონობით ანგარიში აკონტროლო და ყველა ტრანზაქციაზე ყურადღება მიაქციო რომ სად ირიცხება და როგორ აქ შეიძლება იყოს ერთი რომ გართულებული ტრანზაქცია ანუ დამატებით SMS-ის მოთხოვნა ნებისმიერ გადარიცხვაზე არის გარკვეული სერვისები სადაც გადარიცხვისას ჩვენ არ ვთხოვენ დამატებით SMS ეს არის კიდევ ერთი ფილტრი იმისთვის რომ ვიღაც სხვა ჩვენი ტელეფონი ხომ აიც არ ეცოდინება და ისევე გადარიცხავს ეს ერთი პლუს მნიშვნელოვანია დაზღვევის სამუშაოება უფრო აქტიურად გარეკლამება ალბათ ამ სერვისისაც რადგან დაზღვევის შემთხვევაში გარკვეული ოდენობის თანხაზე ბანკი დაგვიბრუნებს ჩვენს და პირდაპირ ბრუნდება როგორც ვთქვათ პროცედურა მარტივად ხდება ეს იმიტომ რომ სამართალდამცველების ჩართვა ანამაც ახსენა რომ ძალიან რთულია შემდეგ თქვა თუ საზღვარგარეთიდან ხდება და ინტერნეტი მოგეხსენებათ გლობალურია ძალიან რთულია აკონტროლო რომელი ქვეყნიდან როგორ საიდან ხდება ეს თაღლითობა და მიგნება საბოლოო ავტორის ამ ყველაფრის ძალიან რთულია რაც შეეხება თვითონ მოხმარებლის პასუხისმგებლობასაც და განათლებასაც ბანკებმა უნდა დაიწყონ გაცილებით აქტიური კამპანია
ფინანსური განათლების და კონკრეტულად ამ ინტერნეტ-თაღლითობის და ეგრეთ წოდებული ფიშინგის წინააღმდეგ. ეს არის სერიოზული გამოწვევა მათთვის. ეს შეიძლება არ იყოს ფინანსურად დიდი გამოწვევა, თუმცა ესეც არის, მაგრამ ასევე არის რეპუტაციული რისკი და ბანკი მოგეხსენებათ რეპუტაციაზე დაფუძნებული ბიზნესია და თუ ბევრი ადამიანი მისი ინტერნეტ სერვისების, მისი დისტანციური არხების და მისი არაუნაღდო ანგარიშწორების სისტემების მიმართ იქნება არაკეთილგანწყობილი კი არა ეჭვის თვალით შეხედავს, რა თქმა უნდა პირველი ადრესატი ვის მიმართაც აგრესია უჩნდება ადამიანს, რომელმაც ფული დაკარგა, ეს არის კომერციული ბანკი და ეს კარგად უნდა გაიაზრონ ბანკებმაც. თუმცა მე მესმის რომ ვერავინ ისე უკეთეს ვერ დაგვიცავს როგორც ჩვენ დავიცავთ ჩვენს თავს და პლუს დაზღვევის ჩარლ მექანიზმი. რისკების განმავლობა პრაქტიკულად შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს არის მუდმივი რისკი, იმიტომ რომ ის ყოველდღიურად ცვლადი არის, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო მათ შორის ეროვნულმა ბანკმა გადაწყვეტა, რომ ის ბარათები, რომელიც უკავშირდება ტოტალიზატორებს და სათამაშო ბიზნესს წარმოადგენს, ჩვენ ამაზეც გვისაუბრია, რომ წარმოადგენს კიდე ცალკე მიმართულებით რისკს, იმიტომ რომ იქ დაცულობის ნაწილი არის ცოტა განსხვავებულად დარეგულირებული, მათ შორის იდენტიფიკაცია შედარებით ნაკლებია და ასე შემდეგ. ამ მხრივ რა ხდება დღეს, ანუ რამდენად ქმნის რისკებს და ზრდის რისკს? ჩვენ რამდენიმე თვის წინ აღმოვაჩინეთ ეს ბარათები, რომლებსაც აქტიურად იყენებდნენ მომხმარებლები და დღეს კიდევ უფრო ფართოდ გაიშალა ამ ბარათებისა და სისტემების ბიზნესი, ესე ვთქვათ. ფაქტობრივად ცალკე ანგარიშები აქვს ადამიანებს, პირდაპირ გეუბნებიან რომ რაღაცა იქ ჩამირიცხე, რაღაც აჭარაზე თუ რაღაცა არ დავასახელო, აქ ჩამირიცხე, იქ ჩემის პირდაპირ გეუბნებიან და ბანკის გვერდისავლით ეს ადამიანები, ანუ ეს ბიზნესები ახერხებენ რომ ცალკე ფაქტობრივად ანგარიშები ქონდეს. რაც ესე ცალკე აღება შეიძლება აბსოლუტურად ლეგალური იყოს, მაგრამ არა, დანაშაული ამაში რა თქმა უნდა არაფერი არ არის, სადაც ხო ჩანს ეს ფული, ანუ ტრიალებს, ანუ ხო ჩანს მაინც ეს ფული. საბანკო ამონაწერებში არ ჩანს, საბანკო ამონაწერებში ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა და მე ვფიქრობ უფრო მეტად უნდა დაინტერესდეს თვითონ კომერციული ბანკების და ეროვნული ბანკიც იმით თუ სად ბრუნავს ეს ეგრეთ წოდებული შავი ფული, ხო? სადაც ფულის გათეთრების შემთხვევების შეიძლება მეტი იყოს და თანხის მოპარვის და ძირითადად სადაც გადარიცხვები ხორციელდება სწორედ ამ ფიშინგის და ამ თაღლითობის შედეგად არის სწორედ ინტერნეტ ტოტალიზატორები და ინტერნეტ კაზინოები, რადგან მათთან გადარიცხვას რაღაცა დამატებითი SMS-ები და ის არ ჭირდება, იმიტომ რომ ალბათ მოლაპარაკება არსებობს, რომ უფრო მარტივად მოხდეს გადარიცხვა. ესეც რა თქმა უნდა ქმნის პრობლემას, მაგრამ ვერავინ ვერ დაგვიცავს ჩვენ თუ ჩვენ თვითონ არ დავიცავთ ანგარიშები. სხვათა შორის, როდესაც წლების წინ თქვათ იგივე ონლაინ ტოტალიზატორში და კაზინოში გადარიცხვა იყო რაღაც პროცედურებთან დაკავშირებული საბანკო ბარათის მიბმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იყო პროცედურები, რომელიც ახლა ეს პროცედურები აბსოლუტურად მოხსნილია. ესეც ხომ არა ერთ-ერთი განმაპირობებელია ამ რისკებისთვის. აბსოლუტურად მოხსნილია, ძალიან მარტივია, ნებისმიერ ბარათბიბმა წამებში ხდება იქ ყველაფერი, როგორც რაღაცა ტექნიკა გაიქმნა და ტექნოლოგიები წინ მიდის და ალბათ ამასთანაც არის დაკავშირებული და პლუს ის რომ ბაზარი იზრდება, როგორც ინტერნეტ ტოტალიზატორების, ასევე ინტერნეტ გადახდების, რა თქმა უნდა, ეს სისტემები ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ამაში გასაკვირად ერთი მხრივ ცუდი არაფერი არ არის, რომ ვისაც ვინც დაინტერესებულია ამით, ამ ადამიანებს არ ექმნებათ პრობლემა, რაღაც ბარიერები და დრო არ ეკარგებათ იმაში, რომ სავსებით ლეგალური ტრანზაქციები განახორციელონ და ვერც აუგზავნოთ, მაგრამ აქ დგება მეორე პრობლემა, იგივე ვთქვათ, ფინანსური განათლების იქნება თუ ზოგადად იმ უნარჩვევების, რაც არის დაკავშირებული სწორედ მობაილ და ინტერნეტ ბანკის გამოყენებასთან თუ იმას, რომ ბარათი სხვას არ უნდა გავატანოთ, თუნდაც ბენზინგასამარ სადგურზე, თუნდაც მინტანს რესტორანში, არასდროს არ უნდა გავატანოთ ჩვენი ბარათი, რადგან წამები ჭირდება იმას, რომ მოიპოვოს ინფორმაცია ბარათის შესახებ და შემდეგ უკვე ამ ბარათით გადარიცხვა არის ძალიან მარტივი. ასევე არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ვთქვათ ინტერნეტში იყენებენ, როდესაც HTTP-ს ემატება SC და ეს ნიშნავს security, ანუ და უსაფრთხოებას და ვთქვათ იგივე Amazon-ი იქნება, eBay თუ დიდი ვებგვერდები და ყველა ის ვებგვერდი, რომელიც სწორედ ინტერნეტ გადახდებით შოულობს ფულს და ბიზნეს აწარმოებს ამ გზით, მიუთითებს იქ, რომ მასთან მაქსიმალურად დაცულია ყველა ინფორმაცია და ფაქტობრივად არ ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც დიდმა ინტერნეტ მაღაზიებმა ვინმეს ფული მოპარეს. პრობლემა არის სწორედ ვთქვათ ინტერნეტ ტოტალიზატორებთან დაკავშირებით და ამ მხრივაც რა თქმა უნდა ბანკებმა დამატებითი ბერკეტები უნდა შეიმუშაონ და მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის მეტი ინფორმაციის მიწოდება. თქვენი როლი ძალიან დიდია მედიის, ჩვენ ვზადავთ ნებისმიერ ფორმატში ვისაუბროთ ამ თემებზე, მივაწოდოთ მომხმარებლებს ინფორმაცია ჩვენი არხების საშუალებით, მედიის საშუალებით რა თქმა უნდა, ჩვენ სპეციალური ტრენინგი გვაქვს შემუშავებული დაინტერესებული ადამიანების როგორ დაიცვან, რა სახეობებია ფიშინგისა, როგორც გითხარით, ეს არ არის მაინც და მაინც პირდაპირ ფულის მოპარვა, შეიძლება იყოს იდენტობის მოპარვა
რამდენიმე დღის წინ ნახეთ ინფორმაცია საქართველოშიც როგორ აქტიურად იყენებენ ამ ტროლებს ვიღაც უცხოელების ფოტოებით და ადამიანები სამწუხაროდ რა თქმა უნდა ძალიან მარტივია ხა ჩვენ შეიძლება ძალიან მარტივად მოგვატყუონ ასეთ შემთხვევაში და გვეგონოთ რეალური პიროვნება ან რეალური ვებგვერდი და შევცდეთ ამიტომ ამისგან რომ ვიყო დაცული ყველაფერს უნდა შევხედოთ ეჭვი და მარტო პირველ აპრილს რომ ვკითხულობთ ეჭვით ყველა ინფორმაციას ვებგვერდებზე სხვა დღეებში ეჭვით შევხედოთ ყველაფერს და ყველაფერი უნდა გადავამოწმოთ ჩვენ ამ როლს გავითავებთ კიდევ უფრო არ ჩვენს მაყურებელს მუდმივად მივაწვით ინფორმაციას, მაგრამ ვერანაირი ინფორმაცია ვერ მივა ადრესატამდე თუ არ იქნება ინტერესი და როცა საუბარი არის საკუთრებაზე და თითოეული ადამიანი ინდივიდუალურად არის ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი, თუნდაც იმაში, რომ ის ელემენტარული პირობები იცოდეს, რაც აუცილებლად უნდა დაიცვას იმისათვის, რომ დაიცვას საკუთარი ქონება. მადლობა გიორგი საუბრისათვის. გიორგი კეპულაძე საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმე ინდილის ეთერში.